ამოვიარე აკაბი იჯი და კურხადა ბოდბური ვირის მუტელი თავზე დახურე გარშემო შემოგიარე ხუარცად გადგა მრუდა სიგნალის რაიონი სოფელი ტოტო ვინის დალევა მეცადა ვერაცო მწონი შიშიკა ეგეთი ცოლიც მობილო ჩემიც მოსტყანდა სწვისი შა ხიკას რა დაშჭამ ვახტანგო ბალხო მოგიტყან გამზრდელი ელია როგორ ავჭამ ამას მოუტყან მამზენი შა მოკლე უბო მოყვირიდა არ ჩავიდა ორნაული ერთი მაგის დედაც მოუტყან ჩავდა ორად მოკაული ომალო სახიკლეში ომალო სახიკლეში გაგომილი გორბაჩოვის მშრალი კანონის მძვინარებისას ფეიფოს გუწუნ კალაი მეორ მესამე დღიარი ზაკონ ვერ მასტრექს ვაშკაცსა ზაკონ რა ჩემი ყლეარი იმიტრი ციკლაური და მისი ბიძაშვილი თომა ჩაგისხა ვერცხლის კბილები ხო არ გიშლია ჭამასა ამ კამპანიამ დააფსას შენი ბალღების ბაბასა უკან თიბელაშვილი თანასო იმას რადიკამ როინო რაიც არ არის საქმე ებერ ბოს 20 მანეთ მიეც ცეკა არის მაგდები ცოტა ფული რომ მიგეცა მაშინ რა იყო საქმე მამის პენსიით შეონე ჩიტაზე წამოსაცხები ფული დამიგდე როინო რას გეტყვის ამის დამწერი არც ფული დაგეხარჯება არც გაგიტყდება სახელი როცა ძალიან მოგინდეს გაისვი მარჯვენა ეტავისეთი ხლებამცა რომ ზეში გულში შავთხარო გადაუტანა მთელი ქვეყანა შავკმნა აყალი საფრანგეთი სამთულაც მივცემ საწარსა ყნაულაობით გავწერე ივანე მახაური და ახალგაზრდა ფშაველი აიცნე ახალგაზრდა ივანე მე იმით ვიყარ რომ мама ჩემს არ გავისო мама სადაკდა ვინაკავ ჯერ ის არ გაგი გავისო ასიყლით ნაკეთები ხარ ხაშის ლეგის და ფშაველი შარ უსათაო ბოთოლათ მერცხალაი ვარ ხალთან ვათენებ ხის ძირსა ხალი უკაცოდ ვერ გაძლებს, გელი კი გაიძლებს შიმშილსა. შავს. მერცხალა შავს. შაშო მოგიტყან გაურვა. ამ შუა იანვარშია. არ ციოდა ზამთარში არ დადგებოდა წაშია, უკანან მოგრუნდებოდა თებერვალში და მარტში. შავს. ბაპიროზი და თამაკო. ბაპიროზი და თამაკო. ორი ქალაქის მამაკო. მოდით ქალებო გაჩვენოთ ერთ ტიპი შემოთ რამათო რელა უბილაური ფილიპეს ფილიპეს წდის მილში შეეყო აზო და სოფლის სასმელი წყალი წაებინდა სოფელს გაეგო და ფილიპე დაეჯარინებინა ის როგორ იყო ფილიპე ჩიტა რო შეხავ მილშია აბსურდად აბსთუმან დაგათვლილი ეს მაგარა გეჭირა მჯიხშია რა გაგიჭირდა ასეთი რო ხობთი თქვა და კილშია აცტუნად ყველა მოგცემდა ერახე გასაჭირშია შავს აი თამადა ყოფილხარ ენით ბულბულსა გეხარო ნეტავი ჩემი ყლე იყო ამდენ ხანს ხეზე რომ გიორგის ნაკვამი რუსულ ლექსიკონ ვიკითხე. ცხრა ჩავათავე ფურცელი. ისა მელაი ყოფილა. ხო ვიყლე ის და მუტეს. ახლა თვარელაშვილი და შე. მე ისეთ მაგარ ბიჭივა მუშტით გავანგრევ კედელსა. შე ხომ ძელი ბიჭი ხარ, რე არ მომჭამო ბებერსა. გუდამაყრები ბიძა და შავლები. ისტორიას თქვენ მოუყვებით თუ გუდამაყარში მოიკაცა გომეწრელმა ბიჭმა გომეწარი ფშავშია გომეწრის ხელი გოგო და მიყავს თავის სოფელში გზად რო ამოიარა
მაღაროს ხარში იქ ეხლაც არის დუხანი. გადრეც იყო. ცხედან ფშავლები და ფურსა ჭამენ. და ბიჭმა სთხოვა, ბიძა ჩემებო, დევარი თუ წამოგვეწიაო, ცოტა შეაყოვნე თორო ჯვრის წერო მომასრო. კარგი შვილი ვცადიო. არ გასულა, როცი ძუძი ნახევარ საათიდან, აბა ცხენების ხარათხული გაისმა, ბიძა, გოგოს ბიძა, მიადგა ამ ფშავლებს. ეკითხება ბიძა. რახან ფშავლები იყვნენ. იცის რომ ფშავლებს უნდა ლექსად მიმართო და აკეთხარ ამავლიეს ხალი მაკტაცეს დილასა მიჰყავდათ გომეწარშია იძახნენ ჯვარი წინასა მალებიო გადავეწევი ხანჯარს ვიხმარებ წინასა ვინამ შენ გადაეწევი უკანას მასწნენ წინასა შირაქში ერთმა მეცხვარემ ხევის პირს ჩადგა ბინაო იქვე მეზობლად ცხოვრობდა ვინმე ჩატალაღი თინა. თინა მეცხვარე დაწყევლა თავის იმ ბოზი პირითა. სულა მოგიწდეს წყვარზე რომ გაიზიდებოდნენ ვირითა. ეს რომ მეცხვარემ გაიგო დაწყევლა მყარალი პირითა. შეგამოგევსოს მუტელი თაბაშირი და კირილი. გამოდიოდე დილი და იყრეინებდე ჩხირითა. ცეცხლი ფუშურ გადაბურჩნულს. ბაბალესა და ლევასა მუტლები დავაიაფეთ ჰეპატიტების წელი. ელავი, ურთელავი. ძულმო ხრაპულსა, შენ ვერ მაძობებ ფულსა. მე ჩუმად გავიპარები, შენ კი დაიწებ ხმულსა. ქათლი. მელი ეკატერინე ბიზნაშვილი. ლუკარბი. დიდა დაჩემი, დიდა დაიჭი. ელავი გოგოები. მუდელო გორო ჩოღროები, ლევი ფოტო მიფარებნი, არ შეხვიდნე გოგოები. ელა. გამოცანე. გამოიცანე. მიდის, მოდის, იღრიჯება, დაჯდება და გაიცინებს. ო, ისა. ქალის სარცხვინები. ის შაიბრალეთ, ქალებო. იმაზე ცოტა რა არის? პირთაქვე დაკიდებული ორივე თვალით ბრმარი. ადგება, გადავარდება, საცა ყველაზე ხმარი. გებრალებოდეთ ქალებო, ის ხომ სუთქვენი ხმარი. იმითვე დასაჩუქნებით, ვინც გამოიცნობს რა. შეგუვარი კერასა თვითონ შემეცი ყველას ძიძქსო ზემოდან დავადგინე ზემოდან ამოუჭირე წინიდან შრალი შევეცი სველი გამოვიდეს ლაგამ უნაგიერი წინიდან შემოვარე უკანიდან შევეცი ეხასმები ყურებში ხელი წავავლე ორი არშინი შევტენე მოდი ბიჭო დავიწინე ხუჭა ხუჭა ვკნათო. ბანჯგლიანი ბუნგლიანი ერთმანეთს ავკნათო. გარიო წაწამები. აჰა. ანდაზები. ო. ასნაური ჭაც არაჭანს. რომ მოშივა, ყველასაც მამჭანს.